ჩვენ ვიმყოფებით სახლში, სადაც ბავშვობა და ყრმობა გაატარა ზაქარია ფალიაშვილმა. აი ამ აივნიდან თვალწარმტაცი ბუნების ცქერაში ჩამოყალიბდა მისი სულიერი ესთეტიკური სამყარო. Ის კიდე წერს ბიოგრაფიაში, რომ ჩემს როგორც მუსიკოსის ფორმირებაზე ღრმა კვალი დაატყო რიონის დუდუნმა. Ზემოდან ბაგრატის ტაძრის ნანგრევების ცქერა და კათოლიკურ ეკლესიაში ჩემმა გალობა. Სწორედ აქ შეამჩნია ზაქარია, პატარა ზაქარია და მისი უფროსი ძმა ვანო, რომელიც ამავდროულად ფისგარმონიაზე დაკვრას იყო დაუფლებული, ევროპული დონის, ევროპული კლასის გამოჩენილმა ქართველმა პიანისტებმა, ფელიქს და ალოის მიზანდარებმა. არ ყოფილა ზაქარიას შემოქმედებით ცხოვრებაში მომენტი, რომ მას ის ქუთაისელებისათვის არ გაეცნო და მათთვის ნობათად არ მოეტანა. აი სწორედ ამ როიალზე მრავალჯერ შეუსრულებია ზაქარიას ნაწყვეტები, ჯერ კიდევ დაუსრულებელი ოპერა აბესალომი და ეთერიდან. და მერე ასე ამბობდა ხოლმე, რომ ყველაზე მეტად იქ განვიცდი, იქ ჩასვლას და იქ ჩემი შემოქმედების გაცნობას განვიცდი. ყველაზე მეტად მათი აზრი მაინტერესებსო. ნიშანდობლივია ისიც, რომ აი სახლი მდებარეობს ფრანგულ უბანში. ქუთაისელებმა სწორედ პატივისცემისა და სიყვარულის ნიშნად შეარქვეს ამ უბანს ფრანგების უბანი, ვინაიდან ეკლესიასაც ფრანგების ეკლესიას ეძახდნენ. ეს მოფერებით, სიყვარულით კათოლიკებისადმი გამოხატული გრძნობის გამო. ამ უბნიდან შეიძლება ითქვას, იღებოდა სარკმელი ევროპისაკენ. როდესაც ოპერა აბესალომი და ეთელი დაიდგა პირველივე სპექტაკლის შემდეგ, აღტაცებულმა კოტე მარჯანიშვილმა ასე შეაფასა ოპერა: ეს სარკმელია ევროპისაკენ. ასე რომ ძალიან დიდია როლი იგივე აი კათოლიკური თემისა, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა, რომლის წიაღშიც ჩაეყარა საფუძველი ზაქარიას როგორც მუსიკოსის ჩამოყალიბებას. ის ესე ამბობდა, რომ ქართველი ერია კომპოზიტორი, რომელმაც შექმნა ეს უნიკალური საგალობლები და ქართული ხალხური სიმღერები, მე მხოლოდ ევროპულ მუსიკალურ ენაზე გამამუსიკე ისინიო. აი ამ ორ დიდებული საწესის მიმდინარეობის შერწყმა მოგვცა გენიალური ზაქარია. მე-19 საუკუნის ქუთაისში, მაშინ როდესაც შერ კიდევ არ არსებობდა სავადმყოფო და სამკურნალო სახლი, გამოჩნდა ადამიანი, რომელმაც დაარსა პირველი აფთიაქი, არამარტო ქალაქის მასშტაბით, არამედ მთელი გუბერნიის მასშტაბით. ეს ადამიანი გახდა პეტრე პავლე კოკოჩაშვილი, წამსით კათოლიკე. აღსანიშნავია, რომ პეტრეს აფთიაქის მნიშვნელობას ეს მასშტაბები რომ წარმოვიდგინოთ, გავითვალისწინოთ ის, რომ მაშინ მოსახლეობა იტანჯებოდა სხვადასხვა დაავადებებისაგან, როგორიცაა სახადი, ტიფი და თუ ჩავთვლით იმ გარემოებას, რომ სამკურნალო სახლი გაიხსნა ოდნავ მოგვიანებით 1890 წელს, უკვე ხვდებით რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა ამ აფთიაქის არსებობას ქუთაისში. პეტრემ გამოამჟღავნა კომერციული ნიჭიც და მან შემდგომ აფთიაქები გახსნა უკვე ბათუმში, უწერასა და ტყიბულში. ის აქტიურად იყო ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც, იყო რამოდენიმე საზოგადოების წევრი და ერთი სიტყვით აქტიურ როლს თამაშობდა ქალაქის ცხოვრებაში. აღსანიშნავია, რომ მისმა შვილებმაც გააგრძელეს მამის გზა და ისინი ქალაქის სათათბიროში მუშაობდნენ, ისინი გახდნენ პროფესიით პროვიზორები. პეტრეს სახელთან არის ასევე დაკავშირებული ლაღიძის წლების ისტორიაც გარკვეულწილად, რადგან მიტროფანე ლაღიძემ თავდაპირველად მუშაობა დაიწყო ქუთაისში, პეტრე პავლე კოკოჩაშვილისა და ცეზარ ივანოვსკის აფთიაქში. საინტერესოა ისიც, რომ აფთიაქი დღესაც იმავე ქუჩაზე, იმავე ადგილზე მდებარეობს, სადაც თავდაპირველად იყო და დღესაც ისევ ემსახურება ქალაქის მოსახლეობას.
ყველა ჩემ სურათ საქართველოს სიყვარულით ვხატავდი და ამის საფუძველზე შევქმენი საკუთარი მხატვრული სტილი. ფელიქს ვარლამიშვილის ბოლო ინტერვიუდან არის ეს სიტყვები. მხატვარი, რომელიც ქუთაისში დაიბადა და აქ გაატარა ბავშვობა, მაწულკაცობა, 25 წლისაც წავიდა საქართველოდან და გაიარა ემიგრანტის ძალიან რთული და საინტერესო გზა და ჩამოყალიბდა მართლაც ინდივიდუალურ ძალიან საინტერესო შემოქმედად, რომლის ნამუშევრებმაც მოიარა მთელი მსოფლიო. ფელიქს ვარლამიშვილი იფინება ისეთ უდიდეს მხატვრებთან, მსოფლიოში აღიარებულ მხატვრებთან 20 საუკუნის დასაწყისის ყველა დიდ შემოქმედის გვერდით და რა თქმა უნდა მის შესახებ ძალიან ბევრი რამ დაწერილა და ნაკლებად იცნობენ სამწუხაროდ სამშობლოში. აქ მხატვრის ქვრივმა, ქალბატონმა ზირე ბინდერმა, ის გახდა დანიელი, საქართველოს ანდერძის თანახმად 10 ნამუშევარი გამოაგზავნა, რომელიც ზურაბ წერეთელმა ჩამოიტანა საქართველოში. არა პროფესიონალსაც შეუძლია მისი სტილის ძალიან ადვილად ცნობა. მას ჰქონდა სულ მუდმივად რაღაც თითქოს დანაშაულის გრძნობა ოჯახის და ქვეყნის წინაშე, რომ დატოვა ოჯახი, დატოვა სამშობლო, მაგრამ ალბათ ფელიქს ვარლამიშვილი უნდა შემდგარიყო ამ დიდ მხატვრად მხოლოდ იმ გარემოში, სადაც მას მოუწია ცხოვრება. იმიტომ რომ ის ძალიან ბევრს მოგზაურობდა, შტაბიშტილებებს აგროვებდა და შემდეგ ყველა ჩემს ნახაც, როგორც გითხარით, საქართველოს სიყვარულით ვხატავდი. აი ეს მისი სიტყვებია. და კიდევ, როგორც დევიზი, ის ეუბნება ქართველ მხატვრებს და ქართველ ერსაც, მეტი კავშირი ევროპასთან.